Fratelli Dato. Გავიდა ერთი წუთი. ხელები ზემოთ. რაბოტაი. მოუმატე ტემს. უცელი. არა, წუთ ნახევარი დარჩა. სუბუკი დარტყმები დათო. სუბუკი და ლამაზი 30 წამი წავიდა. არა, 30 წამი და მერე. არა, არა. 1 2 და მე3. სუბუკა ძლიერ ნუცდილო. დავიდა სერია. თეთრი კუთხე დათო. მე თეატრამდე საღა. ადგა. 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 10 წამი. თეატრამდე ჯეიბარი. დრო. დრო.